კომუნიკატორი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და როგორც შეგპირდით, ჩვენ საუბრობთ ფილმზე ტრამპლინი, რომელიც დღეს პირველი არხის ეთერში 22 საათზე გავა. ჩვენი სტუმრები არიან ფილმის სცენარის ავტორი ბიძინა, მაყაშვილი და ლევან კიტია, ფილმის რეჟისორი. უღრმესი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და დავიწყოთ იქიდან, რატომ გაგიჩნდათ ამ ფილმის იდეის გაკეთება და რაზეა ტრამპლინი? მოდი ლევან, რატომ გაგვიჩნდა? რატომ გაგვიჩნდა? იმიტომ რომ უცბავს ვარკვევთ, რომ კობა წაქაძე ლეგენდარული ადამიანის სრულებით ქართული სპორტისტვის არ და არა მარტო სპორტისტვის, რა, მთელი თაობისთვის ლეგენდარული ადამიანი, აი 80 წლის გახდა. წავედით და ნახეთ კობა წაქაძე როგორ არის 80 წლის ადამიანი, რომელსაც უამრავი ეპითეტი ჰქონდა. თავის დროზე გადიოდა მსოფლიო სპორტის ელიტაში. ეს კი არ იყო რომ მარტო საბჭოთა სპორტის ელიტაში, აი მსოფლიო სპორტის ელიტაში გადიოდა. ეს არის ადამიანი, რომელსაც თავის დროზე, რომელიც 154 მეტრიანი რეკორდი გადახტომის. მხოლოდ 7 წლის შემდეგ ჩამოიხსნა. ну патара сакмея და გარდა ამისა ეს იყო რაც თავარი ადამიანი, რომელსაც ხტომის სტილი გამოიგონა. რომელსაც შექმნა ხტომის სტილი, რომელიც ამის შემდეგ რაღაცნაირად დამკვიდრდა. ეხლა უბრალოდ ცოტა სხვანაირად ხდებიან. მოკლედ გავგახსენდა ლეგენდარული ადამიანი, იმიტომ რომ ლეგენდარული ადამიანი გახდა 80 წლის. და გადავწყვიტეთ მასზე ფილმის გაკეთება. მით უმეტეს, 40 წლის წინ, როდესაც კობა წაქაძემ თავისი ბოლო ოფიციალური ნახტომი შეასრულა, ეს იყო 1974 წელს, ჯუმბერ ებრალიძემ ჩვენთან ტელეფილმების სტუდიაში გააკეთა ფილმი მასზე. ეს უკანასკნელი ნახტომი ქვია ფილმ. ჩვენ ფილმში არის ნაწყვეტები ამ ფილმიდან, ნუ ნაწყვეტები ქრონიკა არის, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური ქრონიკა, რომელიც საბედნიეროდ ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებლებს ეკუთვნის. და რადგანაც ეს ყველაფერი ეს მასალა რაღაცნაირად ქონდა ზურგს უკან, ჩვენ გავბედეთ და გადავწყვიტეთ ამგან გავსაუბრობოდეთ. მე თუმეტეს უამრავი ისტორიის მომყოლი ადამიანია, ძალიან საინტერესო ტყვეობა და მოკლედ აი ეს იყო ინსპირაცია თავარი. შემდეგ რა ვიცი, ბიძინამ გაშიქო მასალა მთლიანად უზომო. ესე საერთოდ ძალიან რთულია, როდესაც არსებული ფილმი არის ხოლმე და მე ფაქტიურად რამდენიმე წლის მერე იგივე თემაზე იღებ ფილმს. ანუ პრინციპული გადაწყვეტილება გქონდათ, რომ როდესაც ნახეთ ის მასალა დარწმუნებული ვარ, მანამდე ნახეთ და გაარჩიეთ ალბათ კიდევაც, რომ ეს უნდა იყოს ცოტა სხვანაირი ფილმი. კონდა, იმიტომ კონდა, რომ ვიცოდით ჩვენ რა გვინდოდა და ახლობით ვიცოდით, კარგად შევისწავლეთ ბატონიკობას, ასე ვთქვათ, ცხოვრება. რაღაცები ვიცოდით მის, ასე ვთქვათ, ბჭყალებში, ხოხმები, რასაც თვითონ ყვება, 1000 რამე გადახდენია და ამის გამო ვიცოდით დაახლოებით როგორ ავაგებდით ფილმს. შეიძლება თქვათ ისეთი არ გამოვიდა, როგორიც გვინდოდა რაღაცეების გამო. ნუ პირველ ყოვლისა იმის გამო, რომ ძალიან საინტერესო ტყვეობა კობა, მაგრამ ძალიან ხანგრძლივი პროცესია მისი მოყოლა, აი რაღაც ცოტა ისე დინჯა ტყვეობა და არა კინემატოგრაფიულად ოდნავ წამგებიანია. ანუ რაღაც სხვა ფორმის მოძებნა იყო საჭირო, მაგრამ ის რაც ფილმში არ შევიდა, მე და ლევანი გავიხსენებთ აი ახლა, თუ რა თქმა უნდა თქვენი ინტერესიც იქნება. მაგალითად, ხო. Ну, а, ჯერ ერთი машин 74 წელს ძალიან ბევრი რამე არ შეიძლებოდა და ну ეს ფილმი არის უკანასკნელ ნახტომზე. უკანასკნელ ოფიციალურ ნახტომზე ლეგენდარული სპორტსმენის. ა მაგრამ თან ეს ლეგენდარული სპორტსმენი 4 ოლიმპიადის მონაწილეა. 4 ოლიმპიადის, ესე იგი 20 წელი როგორც აქტიური სპორტსმენი. 21 წელი ადამიანი იყო აქტიურ სპორტში. Ну, რამდენ პირველობაზე, 7 პირველობაზეა გამოსული, სოფლიო პირველობაზე და ასე შემდეგ. აა, გარდა ამისა, ეს სპორტი, რომელიც, ну, ხო, საბჭოთა კავშირისთვის რაღაცნაირად წარმოჩენის საშუალება იყო, ჩვენ ყველაზე შორს დავფრინავდით, ხო, მაგრები ვიყავით. ანუ რაღაც პოლიტიკური დატვირთვა ქონდა. არ დაუდევდნენ, ამას ეუნებოდნენ, შემთავარია შორს გადახტე. იქ დადგები ვერ დადგები, ეს სხვა საკითხია, ეს ნაკლებად აინტერესებდათ. და გარდა ამისა, კიდევ ერთი კარგი დეტალია, რომელიც ამ საუბარში თუ გავიხსენებთ, რომ კობას უშვებდნენ ხოლმე საზღვარგარეთ შეჯიბრებებზე, რომ საკავშირო შეჯიბრებებში ნაკლებად მიიღო მონაწილეობა, რომ ვიღაც სხვა გამოხდარიყო ხოლმე ჩემპიონი. ეს რეალობა ასე ხდებოდა. ის რომ მის სანახავად სპეციალურად დადიოდა ხალხი
ის რო ხალხი და ეს ხალხი ვიღაცები კი არა, ლაპარაკია კანცლერ ადენაუერზე, რომელიც სპეციალურად მიდიოდა მის სანახავად, ლაპარაკია კეკონენზე, რომელიც სპეციალურად მიდიოდა. ანუ მსოფლიო მასშტაბის ლეგენდარული სპორტსმენი. და რა ძალიან ცოტა ვინმე თუ იცის რომ ჯონ აბდაიქს ნობელიანდ ჯონ აბდაიქს აქვს ლექსი დაწერილი კობა წაქაძეს. ნუ ეს ლექსი არის, ხო არა, არ ჟღერს ფილმში, უბრალოდ ნაჩვენებია ეს ლექსი. იმიტომ რომ ხო ამის თარგმანი ადეკვატური ცოტა ესეთია. ვათარგმნინეთ, მაგრამ არ მოგვეწონა და ამიტომ თავი დავანებეთ. ესეც ფაქტია. სად ნახა ჯონ აბდაიქმა კობა წაქაძე? ამერიკის მთავრობის თავაზობა. ფინავ ტორპედოს. ფინავი ტორპედო, რაკეტა და ასე შემდეგ. ნუ საოცარი ადამიანი. ეხლა საოცარი ფორმაშია. ნუ ამას მაყურებელი იხილავს. ეხლა საოცარ ფორმაშია, ნუ ალბათ ტრამპლინიდან ვერ გადმოხდება, მაგრამ ისე აიგებენ ხიმ კიბეს. ჩვენ მაყურებელი ხედავს ახლა იმ კადრებს, რომელსაც დღეს უკვე 22 საათია. 84 საფეხური აქვს 90 მეტრიან ტრამპლინს. 884 საფეხური და 18 ნახტომს აკეთებდა ხოლმე შეჯიბრებების დღეში უხდებოდა ტრამპლინი რა სულ 18 ჯერ თუ 17 ჯერ ადიოდა 884 საფეხურს. ნუ ეს ბაკურიანში იყო მაშინ. ეს ბაკურიანში იყო მაშინ და ნუ ბაკურიანში ახლა რა დღეშია ტრამპლინები. ეს უკვე სხვა საკითხია. ახლა ტრამპლინი ალბათ აღნიშნეს ღირსია, იცი? ჩვენ ყოველთვის ვთქვით ხოლმე, რომ როდესაც ვინმე ადამიანზე ვაკეთებთ, პერსონაზე ვაკეთებთ ფილმს, მას კონდეს ისეთი სათაური, რომელიც რაღაცნაირად სიმბოლურად ამ ადამიანს აღნიშნავს. კობა წაქაძე ის ადამიანი იყო, რომელიც ნუ ყველაფერს გადაახტა რა, თავის თავსაც გადაახტა. წემსი ბიჭი, ამიტომ ტრამპლინი. რომ ამიტომ ტრამპლინი უნდა ერქვას ამ ფილმს და არა ვთქვათ სიტყვაზე შეგილია იგივე პაატა ბურჭულაძეზე ფილმის შეგვილია შეგვეძლო დაგვერქმია პაატა ბურჭულაძე 60. ან ამისთვის კობა წაქაძე 80. ნუ როგორ გითხრათ, არა გასაგებია დღეს ჩვენთვის ეს ამბავი. ხო და ამიტომ ტრამპლინი, რომელიც რაც არის სიმბოლო იმისი, რომ რაც შეიძლება შორს და რაც შეიძლება მაღლა გადახტე. აი ეს. დღეს როგორ ცხოვრობს ბატონი კობა? კარგად ცხოვრობს. ან მაყოფილია, პრინციპში არის წარმატებული ადამიანის ცხოვრებით ცხოვრობს ბატონი კობა თავის მეუღლესთან ერთად ჩვენიერ ადგილას ბაკურიანში, საოცარი ჰაერი, საოცარი პეიზაჟი მათი იმიდან. ყველაფერი რიგზე აქვს და რაც თავარია. თავის სახელობის ქუჩის პირველ ნომერში, ეს ძალიან კარგი დეტალია. თავის სახელობის ქუჩაზე როი ცხოვრობ, უკვე კარგია, ხო? ყავს 4 შვილი. ამ შვილების ყველას ყავს თავიანთი შვილები, ერთი შვილთაშვილი ყავს, უამრავი. შვილები ცხოვრობენ საზღვარგარეთ და ჩამოვიდნენ ახლა 80 წლის თავთან დაკავშირებით, ჩამოვიდნენ ბაკურიაში. აღსანიშნავად, რაღაც საოცარი სურათი იყო ფილმში, არის რაღაც კადრები, სადაც ეს ყველანი ერთად თამაშობენ და ეს არის უფთა ეს რასობრივი გაეროსის გეგონებათ რა. გაეცარია გერმანია, შეერთებული შტატები, საქართველო, ეს დროშები არიან ბაკურიანს გადაყურებს, ეს ბავშვები დარბიან აქეთიკი. ტრადიციას აგრძელებს ოჯახი, აგრძელებენ ოჯახის წევრები. ოჯახის ხო, არა, ერთი შვილი, უმცროსი შვილი კახა არის, კახამ გააგრძელა ეს ტრადიცია და ამერიკაში გამოდიოდა, სპორტსმენი არის, ხო, სხვათაშორის მნიშვნელოვანია ფილმშიც არის ეს ის, მაგრამ ვიტყვი რომ საბჭოთა კავშირის ხალხთა სპარტაკია და რომელიც ფაქტობრივად არის რაღაც გარკვეულწილად ოლიმპიური თამაშები, ქვეყნის მსოფლიოს მე-6-ის ოლიმპიური თამაშები, ხო? პირველი ესეთი თამაშები მოგებული აქვს მამას კობას და მეორე კახას, მეორე უკანასკნელი, საბჭოთა უკანასკნელი, ანუ 91-ში იმის, ანუ იმის მერე სპარტაკია დაარჩა. პირველი მოიგო დიდმა კოფომ უკანასკნელი წერტილი და უკვე წერტილი და აკადემიიდან არიან. და ამერიკაში კომერციულ ტურნირებშიც გამოდიოდა და რაღაც მოკლე წარმატებებიც აქვს. ხო, ნუ კახამ ის გააკეთა, რაც მამამისმა ვერ გააკეთა, წავიდა ამერიკაში, როდესაც შეთავაზეს მასი გამოსვლა, ნუ ხო კომერციულად. ასეთი შეთავაზება
შეთავაზები იყო თავის. ხო, მასაც შეთავაზები იყო საოცარი, ესე იგი. თან ჩვენ აი ამ საუბარში მეუხედავთ იმისა, რომ ნუ გარკვეული თვითცენზურა გააჩნია ბატონ კობას მოგამოყოლილი იქიდან. რამდენჯერ მიიყვანეს ლუბიანკაზე, რამდენჯერ რა რეებზე ხელი აქვს მოწერილი, ნუ ანუ ამას არ გავთქვამ, ამას არ ვიზამ, ენას არ ვისწავლი, ამაზე აქ ხელი მოწერილი, რომ უცხო ენას არ ვისწავლი და ნუ ასე შემდეგ. როგორ ამზადებდნენ ნელ-ნელა იმას, რომ ამერიკელებს შეეთავაზებიათ მისთვის, რომ წასულიყო, წასულიყო ამერიკაში და მილიონს აძლევდნენ. 60-იანი წლებია. სერგი, 60-იანი წლებია მილიონს აძლევენ ადამიანს. ბოლოს თვით ნიქსონი შეხვდა, რომელიც ვიცე-პრეზიდენტი იყო მაშინ. და ნუ ეს არ წავიდა. არ დავიდა მიზეზე, ამის ყოველგვარი კეკლუცობის გარეშე. მიზეზე არის ძალიან მარტივი და პროზაული. დედაჩემს და ჩემ ძმას ვერ გავწირავდიო. Ну, იმიტომ რომ ახლა წარმოადგენელი ქონდა აბსოლუტურად ადამიანს, რომელსაც გავლილი აქვს ქონდა 60-იან წლებამდე საბჭოთა მთელი ეს кошмары. Ну, მშვენივრად იცოდა, რომ დედამისი და მისი ძმა, ну, ნამდვილად ვერ იბედნიერებდნენ ეგრო ამერიკაში მილიონერი გამხდარიყო. ხო და თვითონ ვერ გააკეთა. Ну, გააკეთა ამ ისტორიას, სწორედ ის ა ფილმში რაც არ შევიდა და ცოტა ხნის მერე ერთი ამერიკელი სპორტსმენი, ცოტა მას მერე რაც ყობა მოარიტყა წასვლაზე მილიონ დოლარად, მოხვდა ბაკურიანში რაღაც ტურნირზე, მოკლედ რაღაც მოხვდა ბაკურიანში და კობა წაქაძის საკდებოდა. ბაკურიანში მზადდებოდა ეს საერთაშორისო შეჯიბრი და მაგასთან დაკავშირებით. ის უკვე შინოვნიკი იყო სპორტში. შინოვნიკი იყო, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა და ამ კაცს რაღაც დაშირდა ტუალეტში გასვლა და როგორც ყობა ყვება, ეს ტუალეტი იყო სახლის გარეთ, როგორც მიღებული იყო სამაგურიანში როგორც არის. ჩეჩკი. ქაღალდის ნაცვლად გაზეთების ცვლი და ინვესტია პრავდა კომუნისტური. 60-იან წლების ბოლოა. ეს კაცი გავიდა და რაღაც დროის მერე რო შემოbrunდა ამ სუფრაზე ამ შენ ვენახარო ამის გამო არ წამოხვედი აი აქ ცხოვრობ ხო და წარმოუდგენელი იყო ხო მაგრამ ამის გამო და თვითონ რას როგორც ამბობს და ეს ესეა მართლა თავ ბავშვობიდან რომ წემსი იყო აი ეს არის მისი გარემო ბუნებრივი რა ამის იქით არ შეიძლება თბილისში არ შეუძლია კაც გაჩერება ნუ გერმანიაშიც კი ქალიშვილთან რომ მიდის თქვა მიდის იმ ქალიშვილთან რომელიც ქალაქ გარეთ ცხოვრობს ანუ урბანული გარემო არ არის. урბანულ გარემოს ადამიანი ვერ იტანს. ნუ არის ბიძინა, ეს არის მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის სპორტულ თემატიკაზე გაკეთებული დოკუმენტური ფილმი, რომელიც გარკვეული ტრადიცია ჩვენ გქონდა. ახალი რაღაცა სივრცე იყო შენთვის როგორც სცენარისტისთვის. ნუ რა არის განსხვავება, როგორ ფიქრობ? მუსიკოსსა და ხო, იმიტომ რომ შენ ახლა ძირითადად მაინც მუსიკალურ თემასთან ასოცირებული ხარ. იგი ბატონო. გასაგები. წინა გადაცემის წინა ნახევარში შეიძლებაოდა შენი მოყვანა ძიმე როგზე საუბრობდი დღეს ქართულ ძიმე როგზე. აი ესეთი რაღაცა უცებ ტრანსფორმაცია. გეტყვი, იცი რა, როცა ადამიანი არის საინტერესო თავარი ღერძი ანუ ფილმის გმირი რა, ხო, ამ შემთხვევაში ფილმზე ალაპარაკი. იქ უბრალოდ ინფორმირებული უნდა გახდე, რაღაცები უნდა ისწავლო და მე დანარჩენი აკეთებ ადამიანზე, ნიჭიერ ადამიანზე. ვთქვათ, ეს ნიჭიერი ხან მუსიკოსი იქნება და ხან, ну, რა თქმა უნდა, მუსიკოზე უფრო ცამამი ვიქნებოდი რა, მაგრამ მან ერთი დეტალია მე დავამატებ, ხო, თუ შეიძლება. კობა წაქაძე ფაქტობრივად არის სპორტის მიკ ჯაგერი. ამიტომ ბიზნესს არ გაუჭირდა ამას. სპორტს მიკ ჯაგერია სერიოზულად, იმიტომ რომ კობა წაქაძე თავისი ესე იგი 40 წლის ასაკში შეასრულა ნახტომი ტრამპლინიდან და ის სულ ეხლა ხანს ვიღაც იაპონელმა ჩამოუხსნა ეს რეკორდი 52 წლისა გადახდა. ანუ ძალიან დიდხანს კობა წაქაძე გარდა იმისა რომ ის გადახტომის რეკორდი ანუ მანძილის რეკორდი ჰქონდა შესრულებული, მას ჰქონდა ასაკობრივი რეკორდი შესრულებული 40 წლის ასაკში გადახდა და ნუ აი სულ ეხლა ხანს მოხდა, არ მახსოვს უბრალოდ იმ იაპონელის გვარი. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვჭირდება, ამიტომ რაღაცნაირად რომ შევაჯამოთ, თქვენ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ოქროს ფონდს ქმნით იმ ადამიანების სახით, რომლებსაც ფილმებს აკეთებთ. ეს არის თუნდაც პატა ბურჭულაძის ხმა, გიული ჩოხელი, ეს იყო სიზმარი, ახლა უკვე ტრამპლინი. ხომ არ გაქვთ რაიმე ისეთი შერჩეული სამომავლოდ? რაზე მუშაობთ? ვინ იქნება შემდეგი გმირი თქვენი? კონკრეტულად ახლა შეიძლება ესე გმირი უცებ ვერ გიცხრათ ან არ გიცხრათ, მაგრამ სფერო იქნება ის სფერო არის მოღვაწე, საზოგადო მოღვაწე საქართველოსი მნიშვნელოვანი, არა მარტო საქართველოსი, სოფლიოსთვის მნიშვნელოვანი საინტერესო ადამიანები, რომლებიც
ყურადღებას იმსახურებენ. ხო, და ჩვენ შევეცდებით, რა თქმა უნდა, რომ ეს იყოს მეტნაკლებად მივიწყებული ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანა ხომ ასე ვთქვათ, ადამიანების მივიწყების ასე ეს არის მასტერკლასის 64 ადამიანების მივიწყება. ჩვენ ხო საოცრად ვიცით ადამიანების მივიწყება და რაღაც მოუძებნით ისე წვინს. ყავს ასეთი ბევრი ყავს როგორ? ასეთი ძალიან ბევრი ყავს გარწმუნებით. ძალიან ბევრი. რთული არ არის ამ ადამიანებთან მუშაობა? იცით როგორც ერკვევა არა. იმიტომ რომ ყველაზე მაგრები ვინც არიან, აი ყველაზე მაგრები ვინც არიან, ისინი არიან ყველაზე უშუალოები და ყველაზე თავმდაბლები. აი ეს არის ეს არის მარტივი საიდუმლო, აი ესეთ ადამიანებთან მუშაობის. Ну, а вот ეხლა ბავშვობაში დედაენაში ეწერა ფუყეთავდავსო თავი მაღლა ბახსავს. ხო, და ახლა ჩვენ სამწუხაროდ გარდა იმისა, რომ გვავიწყდება ვიღაცეები, არც რომ დავაკვირდეთ დღეს ქართულ ეთერს მაგალითად სხვადასხვა მედია საშუალებებს, ფაქტიურად არ აგვაქვს ესეთი რეგულარული ხასიათის, ვთქვათ, სპორტული გადაცემები კი გვაქვს ფეხბურთზე, მაგრამ არა გვაქვს გადაცემები, რომლებიც ქართულ სპორტს ეხება, უფრო აი ესეთი ადამიანური ისტორიები, ვთქვათ, ის ახალგაზრდა სპორტსმენები, რომლებსაც ხედავთ პერიოდულად, არ ვიცნობთ ფაქტიურად მათ, ჩვენ არ ვიცნობთ მაგალითად ახალგაზრდა რაგბისტებს, ისე დეტალურად არ ვიცით მათი ყოფა, მათი ინტერესები. ეს არის ერთ-ერთი ჟანრი, რომელშიც ვთქვათ, თქვენ სტუდია შეიძლება დაინტერესდეს, თუ ეს აუცილებლად რაღაცა თარიღებთან უნდა იყოს მიბმული. არა, არავითარ შემთხვევაში თარიღები, ну თარიღიც ხო თქვა სიამოვნოა, როცა ადამიანს რაღაც თარიღთან დაკავშირებით რაღაცას გაუკეთებ, მაგრამ არა, ეს არ ნიშნავს, რომ თარიღებზე არის აგებული. აქ არის სრულიად თავისუფალი მიდგომა. დოკუმენტური ფილმი არის ცხოვრების რაღაც აქტები და ამსახველი, ასე რომ ლევან, რაზე მუშაობს კიდევ სტუდია, ისეთი რაც უნდა გავამახვილოთ ყურადღება? ой студия ძალიან ბევრ რამეზე მუშაობს. ახლა მოქმედებაში არის ფილმი, მაგალითად მომავალ კვირას, მომავალ სამშაბათს გავა, მე მგონი თუ არ ვწდები, მე მგონი მზად არის უკვე იმ სოფელზე, რომელიც გაყופილია თურქეთსა და საქართველოს შორის. ძალიან საინტერესო ფილმი, რომლის შემდეგ ვთქვათ, ჩვენი ისე ვთქვათ, რომელიც ჯერჯერობით ცოტა დაწყებული გვაქვს, მაგრამ გავაშუქებთ ყველა შემთხვევაში. არა, სექტემბერს ჯერ არ ვიტყვი. ის არის, გადავამოწმებ და სექტემბერში კიდევ მოგვიწევს. ხო, რაღაცა დიდ ფილმს. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. მე მინდა ერთი ჯგუფი გაგაცნოთ, ქართული ჯგუფია, სხვათა შორის დღეს ჯგუფის ლიდერი იყო ეთერში ჩვენთან. ეს არის The Minsto აცაძე. არ გამოტოვოთ ეს არაჩვეულებრივი დოკუმენტური ფილმი, რომელსაც ტრამპლინი თქვია. ხენ უყურებთ კომუნიკატორს, ახლა კი დმინს. მადლობთ. მადლობთ.